ბატონებოდა ქალ, ბატონებოდა დადგა ნანატრი ჟამი ყვავილობისა, ჩვენი არხის წინსვლისა და ბედნიერებისა. მაშ ასე, სულით და გულით მინდა წარგიდგინოთ ადამიანი, რომელიც გახლავთ ფინანსებში მხეცი, ადამიანობაში მხეცი, ფანტასტიკური არაჩოლო, მაგრამ ყველაზე მაგარი რეგალია მისი. რეგალიებს ძალიან ბევრი აქვს ამ ადამიანს, უკიდეგანოდ და უგზო, როგორც გურულები იყვენ, უგზო უკლოდ, აი ესე პოზიტიური და არაჩო, უგზო პოზიტიური და არაჩოლებრი ადამიანი, მაგრამ ყველაზე მაგარი, ძალიან კარგი ადამიანი და მომღერალი ივა ჩხონია. როგორ ახალ? აი გუგლს ვაკეთებ, ვიცი, რამარო პროფესიით ხო და აფერისტიო და რავაო, აფერს არ ვაკეთებ. ასე ამბავი. როგორ ახარ, როგორ ჩემოძმაო? აი, კი ვარ, ასე ეროვნული ვალუტაზე. კარტქვა მაგიამ. ვიყევი, ხან იქით ვარ, ხან აქით ვარ. ყველაზე მთავარი. ველოდები როდის გამყარდები? როდის ჩვენს მაგას ველოდები შემოიყვა, მაგრამ აფერ იქნება, რა იქნება, კაცმა არ იცის. ლაშა, მადლობა მოწვევისთვის. გადასარევი, გადაც განსაკუთრებით. განსაკუთრებით სახელი არის ისეთი, რომ აგერ ბატონო ღვინო. ჰო? დუდუკი. აგერ ხა თლა დუდუკი ვერ მოვიტანე, მაგრამ დუდუკის შემცვლელი გიტარა მოვიტანე და ნუ დანარჩენი რა ვიცი. ну ка ისა რა ქვია ხო ქალების რა მოგახსენო ორზე ვარ პასუხისგებელი თქო გითხარი ხო და დანარჩენი ხო მესამე შრამენ ერე შე გაახერხე დანარჩენი თუ აფერი რა ვარგულები თქვა მოუყვეთ ხო მოუყვეთ ეხა ყველაზე სუფთა გურულად უნდა წავიყვანოთ ეხა ჩვენ კი ბატონო აღარ შეგაღმერთვა მაგის მეტი არაფერი არცაა საჭირო ამ ფორმატში ეს ძალიან მაინტერესებს აი ასეთი რადიკალური ნუ რატო რადიკალური მაგრამ ქართველებს უგზო უკლოდ განათლება და უგზო უკლოდ ნიჭიერება გვახასიათებს და აი ფინანსებიდან იმამდე რა ქვია მუსიკამდე რაფერ მოხდა ამ ხელა ნახტომი შემოზამა იცი რა ნუ სიმღერა მუსიკა ზოგადად არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი ან ზოგადად ცხოვრებაში თუ რამე სტიმულს მაძლევს თუ რაღაც ცხოვრებას მიხალისებს ან ნების ყოველი დღე შეიძლება ახალმა სიმღერამ რაღაც ახალ მუზად მიქცეს ახალი მოტივაციებს ახალი საქმის კეთების და ასე შემდეგ ანუ ზოგადად ანუ ისეთ ტრადიციულ ოჯახში ვარ გაზდილი სადაც მნიშვნელოვანი პრიორიტეტი მნიშვნელოვანია თქო განსაზრელი ყოველთვის კაც ურთიერთობების იყო აჰა სუფრა და ამ სუფრაზე ქართული სიმღერა ჩვენი ოჯახის ხშირი სტუმრები იყვნენ ტრიო თბილისი ტრიო სილი ძველი ქართული ხმების წარმომადგენლები და რაღაცა კუთხით ალბათ ეს ტრადიცია მეც გავაგზელე და ჩემი უახლოესი მეგობრები არიან ქართული ხმები ავიღოთ ალილო შვიდკაცა ნუ თეატრალურ კვარტეტზე ალბათ ვერაფერს ჩვენ ერთი ოჯახი ვართ ფაქტიურად ჩემთვის უახლოესი ადამიანია და ალბათ ყველაზე უფრო მეტად ვინც გამათამამა ეს არის ქეთი გაბისიანი იმიტომ რომ ჩემს ეგრეთ წოდებას ასე რომ ვთქვათ პორტფელში სიმღერების 50%-ზე მეტი უჭირავს ქეთი გაბისიანის სიმღერებს შექმნილ სიმღერებს და რა თქმა უნდა არ შემიძლია არ გამოვყო ჩემი ნანა ცინცაძე რომლის ტექსტზეც არის შექმნილი რომელიც ანუ არც გამორჩეული არის და აგრეთვე განსაკუთრებით ჩემი ურთიერთობა და ჩემი პატივისცემა მინდა გამოვხატო იმ დიდი ლეგენდების მიერ რომლებიც არიან ქართული სიმღერის ძალიან მაღალ დონეზე ამყვანი და შემქმნელები როგორც არის მარიკო კვალიაშვილი მაცაცოსების კვერძე ნუნუ დუღაშვილი ნუნუ გაბუნია ჩემი ვაჟა აზარაშვილი და ნუ ახალ თაობაზე ხა თავისთავად უკვე არაფერს არ ნატო გელაშვილი ლილიკო ნემსაძე და ასე ყველასთან მე ჩემი განსაკუთრებული ურთიერთობა მაქვს და რამდენიმე წლის წინ ჩამოვაყალიბეთ ესეთი არ მინდა ნანა მესხი გამოყო და ნანა კალანდაზე აუცილებლად 15 იანვარი გვაქვს კომპოზიტორების დღე და ყოველ 15 იანვარს ეგრეთ წოდებულ ძველი თახალი წლის ბედობა დღეს ეს ვიკრიბებით ხოლმე ტრადიციას არ ვარღვევთ და რაღაცა კარგ დროს ერთად ვატარებთ სადაც რა თქმა უნდა დომინანტი არის ღვინო. ნუ რა თქმა უნდა. სიმღერა ქალების გარეშე. ანუ აი ესეთი თემა, ამიტომ ახე ყველაფერი ჩემი ასოცირდება სიმღერასთან. ყოველი დილა იწყება სიმღერით, ყოველი საღამო მთავრდება სიმღერით და ნუ ჩემთვის ზოგადად სუფრა არის კარგი სიმღერა და კარგი მსმენელი. ნუ არ შემიძლია ეს ღრეობა, გადაღრეობა, გადმოღრეობა. აბსოლუტურად გეთანხმები. ხო და ნუ ძალიან ძალიან მიყვარს სიმღერა და ნუ გამათამამეს მოკლედ ესოთ ეს ჩემი მაგაც დამცინის მაგალითად და კახა გრიგალაშვილი კიცი ხა როგორი ენაც აქვს მაგას და ახა მხეც ამოდენიმე ალბათ 1-5-6 წლის წინ რაღაც არის ეს 11 საათი და მირეკავს ტელეფონი კახა გრიგალაშვილი აი ამ ცხოვრების დედა ვატირებთ რა იყო კახა რა საცობში ვდგავარ გაგანია სიცხეაო კონდიციონერიო გაფუჭებული მაქო
ჩემი გაჭირება ყოფნის ვარ რუსთავში მიდის, მაშინ იქ მუშაობდა და შენ გისმენ კიდე რადიოში. ამაზე უბედურება რამე შეიძლება მჭირდეს ხონიაო? ამნაირ დღეში ჩავაგდე ჩვენო. ისე რო უყურებო, ჩემზე ხშირად შენ გიშვებო და ჩემზე მეტი სიმღერები შენ გაქვს ჩაწერილი. რა არის ეს? ეს ხო დაახლოებით 2013 ალბათ 14 წელი. ესე ხალისობთ ხოლმე, ესე რაღაცები გვაქვს ხოლმე. დავით იუმორით, იმით, ამით. ეხა ყველაზე მთავარი რაც მაინტერესებს, ეხა შენ ძირითადი პროფესია არის. აი გიქით ახლა მთავარი. მესამე არ მეკითხოთ. არ მეკითხოთ. ყველაზე მთავარი პროფესია არის ფინანსები. შეიძლება ესე ითქვას. საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის პრეზიდენტი ხარ. დიახ ბატონო. აი ზუსტად ვიცი ახლა რომ სამალავო მდგომარეობა როცა ლარის ამბავშია, ხო, ეს ამბავი ყველა უმეტესობა მოდის შენთან და გეუბნება რა ვქნათ, რა გვიშველე, აბა ნუ პასუხი შესაბამისია, მაგრამ რა მაინტერესებს სიმღერა თუ შველი სამამბავს რამენაირად? ვიცი რა, ზოგადად ეხა ძირითადად უფრო მიმართულება არის ეს საინტერესო და უფრო თავრობისეული არის ბასილაიას მოტივებზე შექმნილი სოფლის მაშენებლები. აი ძალიან შეეფერება თქვა ყოველთვის იმ რეალობას, რაშიც ვართ ხოლმე, რომ აი მოდი აგერ ვიმღერო და სოფელი წაშენდება. ზოგს ასე გონია, რომ სიმღერით ჩენდება სოფელი, მაგრამ დღეს განსაკუთრებულად სხვა რეალობა გვაქვს და რეალურად ვართ 100% კაპიტალიზმში გადასული და ნუ არის კიდე ის თემა, როდესაც გონიათ რომ ჩამოკიდებული ვიყავით ახლა ჩვენ თაობას კიდე ასე თუ ისე გვახსოვს კომუნიზმი და როდესაც რაღაც იქ საერთოდან ვიღაც ჩადიოდა 20 ლიტრიანი კონიაკით იქნებოდა და საქმესაკეთებელი ჩამოქონდა და ასე შემდეგ და დღევანდელ დღეს როდესაც ბიუჯეტის ფულს კიდე ხელს შენი შვილების მომავალს პობდა ეს კაფეოთ მინდა ხარ რა თქმა უნდა სერიოზულ პალღაზე გადავედით და ამეთერითაც განვაცხადო რომ პირველი დამღუპველი ჩვენი ქვეყნის რა თქმა უნდა და რაც ლარზე ზეგავლენას ახდენს ერთ-ერთი ფაქტორი არის კორუფცია და ბიუჯეტში ხელის ფათური მე რა თქმა უნდა ამით არავის არ ვადანაშაულებ და არავის კონკრეტულად ხელს არ ვადებ მაგრამ ზოგადად ვიძახი ანუ მენტალური გარდატეხა უნდა მოხდეს და როდესაც სახელმწიფო სამსახურში მიდიხარ განსაკუთრებით როდესაც წარმატებული ბიზნესმენი ხარ და მიდიხარ 20000 ლარიანი ხელფასიდან 2000 ლარიანზე რა თქმა უნდა ბევრი ის ნიშნებს ფადეს და არის ბევრი თემა მოკლედ და ეხა მოდით არ ჩაუღრმავდეთ და არ გავიწოთ ხასიათი და ხო სხვა ხაზზე ზოგადად რა გვეშველება თემაზე არაერთხელ მაგალითად ხშირია ჩემთან ჟურნალისტების სტუმრობა ნუ კი რა არ გავარ ვარმე სტუმრობა და ფაქტიურად როდესაც მეკითხა აი რა გვეშველება ვაძლევ მშვენიერი სკეჩი აქ ზურა ნიჟარაძეს გაკეთებული კითხავთან რომ მიდის და წარსულზე რომ ვიდი ძირითადად ისაუბრა მომავალს რო ეკითხება და რომ კარც რო ურჩევს კარც რო უნდა დახედოს რომ არ არის მომავალი ნუ ნუ სამწუხარო რეალობა ხო სამწუხარო რეალობა გული სიღრმეში ვიტოვებთ რომ ეს ესე არ არის მაგრამ გაუმარჯოს მომავალი თქვა ეგ უნდა მეთქვა ახლა მეც მოდი მომავალს გაუმარჯოს ქართლისას და გუმარჯოს გუმარჯოს აგერ რაკედან ნატუკა გულისაშვილმა მოგესალმა ო ჩემი ნატუკა, ვენაცვალე მაგაზაი გემრიელ გულში. ხო და ოქროს გოგოს, რომელიც მანე ბიურებდა ესეთი კარგი ეთერებით, თავის დროზე დავდიოდი მასთანაც, ჭამას მა, ხინკალი, თელავი, ხაჭოს ხინკალი. ო! შეგენაცვალე, მე ამ ყველაფერს ახლა ერთი ჰანგი აკლია. ივარ გურული მამით, მაგრამ დედით კახელი ვარ და მიყვარს თელავიც და ეხა ყველაზე მთავარი რაც აინტერესებს ჩვენს მსმენელს, აი ეს სხვათაშორისე დათო არ ჩოდი სიმღერაზე მინდა 2-3 სიტყვა გითხრა, რომელიც ესე ლამაზად ჟღერდა ჩვენს ეთერში გულს ნუ მატკენ. ფაქტიოდ ეგ არის ბოლო სიმღერა, რომელიც ჩავწერე, ალბათ ეს იქნებოდა 2013 წელს, თუ არ ვცდები. ეს არის მამა თავმასის ლექსზე და ნადლიანი მამა. სხვათა შორის დათოს გათამამებულიც ვარ. დათოს ორ სიმღერას ღერი ვარ, ერთი ქალაქურია თბილისზე, ძალიან კარგი მამა სიმღერა, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერა. დათო ჩემს უახლოესი ადამიანია. ყველასთვის ჩემთვის ძალიან ახლო ოჯახის წევრები ვართ, ფაქტიურად ჩემი შვილის ნათლია გახლავთ, ასე რომ ვანებიურებს ხოლმე ბატონი დავიცი და ესეთი თქვათ ესეც ეს დიდი ხნის უკან არ არის ჩაწერილი ეს სიმღერა. არ ეს არის 2013-ში, ნუ ფაქტიურად ესა დიდი ხანი 7 წელი გააჩნია როგორ გადავთვლე და გამოვთ, მაგრამ ხო ნუ სიმღერისთვის ისტორია. ხო, ანუ ფაქტიურად ამის მერე სიმღერა უკვე აღარ ჩამოწერა. 2013 წლის მერე შენ ჩვენთან სიმღერა არ მოგიტანია? არ, ის ხო ბოლო სიმღერა, რაც აქ მოვიტანე. ნუ ეს სიმღერაც წეგან პირველი რაც შევასრულე, ახალი სიმღერა როგორ არ ჩამოწერა. და ნუ ფიქრობ, მაგრამ აუცილებლად ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და ძალიან ახლოა ჩემთვის უკვე რაღაც ცოტა სიმღერის კულტურული მიმართულებითაც ცოტა რაღაცა სხვა მიმართულებით განვიცა, განვიცდი და გავიზარდე. მოდი ესე ვიტყოდ, იმიტომ რომ რაღაც
ადრე მიმართულება იყო ღვინო დუდუკი ქალები სიმღერა ჰაი ჰუ ავა ზიყავლი განახში და ნანარი და ქვია ერთინა ამცეცია და ასე შემდეგ და ნუ რაღაცა ცოტა უფრო დაუღვინდი მაჭარიდან გამピველი ზიყავლი მაჭარია მაჭარია და დაუღვინდი ბატონო და ასე შემდეგ და ნუ ამიტომ რაღაც ესეთ უფრო კულტურულ სიმღერებზე გადავარ ლაშა ასე ხე აქამდე არა კულტურულ სიმღერებს აქამდე იყო ვინო დუდუკი ქალები და ეხა გადავალ ისედო პირდაპირ ფილი კი ბატონო იცი რა მაინტერესებს შენ ასევე გაქვს ძალიან ლამაზი სიმღერა თბილისზე თბილისო გამიღიმე რათვარჩვაძის არის რათვარჩვაძის ეს არის ჩვეულებრივი სიმღერა ესეც кайხნის სიმღერა როგორც ვიცი ეს სიმღერა შეიქმნა 2010 წელს ამასაც რაღაცა პატარა ისტორია იქნება ცირა რაღაცა პერიოდი მე მოღვაწეობდი დედაქალაქის მერიაში ძველ თბილისს ვემსახურებოდი და ну машин ყოველ თბილისობაზე კომპოზიტორებს ვთხოვდი ხოლმე ეს რაღაცა ვემათხოვრა ახალი სიმღერა გეხვეწებით რა თბილისზე ეგება დამიწეროთ რაღაცა და ну რაღაცა ჩემთვის мотиваცია იყო და რამოდენიმე სიმღერა მაქვს შექმნილი ერთ-ერთი არის ქეთი გაბისიანის მაქვს ნუნუ გაბუნიასი მაქვს ნუნუ კალანდაძი ნანა კალანდაძის დათო არჩვაძის სიმღერა და ბატონი ამირან ბახუაშვილის გეწოდინებათ ხოლო ჩენერში რომ რომელიც ღეროდა ხო ნიჭიერი ადამიანი და ზეთ კარგი სიმღერა და მის შვილები თბილისური კვარტეტი ძმები რომლებიც ჩემთან ერთად ასრულებენ ძალიან მიყვარს ეს გვაქვს ეს სიმღერაც გვაქვს ჩემოივა თუ არ ვწდები თბილისურ კვარტეტთან ერთად ალბათ იქნება კი ხო და მე მინდა რომ ეს სიმღერა მოვისმინოთ ეხლა კვარტეტი მოძახილი აი ამ არა მოძახილი არა თბილისურ კვარტეტთან ერთად იქნება არ არის ეს სიმღერა აქვს ჩვენთან ძალიან უხვარ წესი ცუდი მერე ძალიან კაცო ცუდი მაგრამ მოვა შემდეგ უნდა იყოს მაგრამ მოვა აუცილებლად კეთილი ესე იგი ამ სიმღერაზე ისტორია რო არ მომიყვე რო არ მომიყვე ამ სიმღერაზე ისტორია ივა აი თავს მოიკლავს თეთრი გედი ამაღამ yes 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 ესე იგი აი ხო 2000 აგრეთ სადღაც 10-11 წლის აი სადღაც მაგრეინჩი ვტრიალებდა ვარდ კრაკოვში წასული გასტროლებზე მე კრაკოვი ეს ნუ კრაკოვ დისა პოლანდ and ხოდა გახლავართ ბატონო მე როგორც რაღაცა წარმომადგენელი ქალაქ თბილისის მერიის თეატრალური კვარტეტი როგორც ჩვენი ესეთი შეგინაცვალები სახელოვანი ხალხი იქით ნუნუ დუღაშვილი იყო ნუნუ მაცაბშების გვერდზე მაქვს რაღაცა და რაცო ავიკვე აი ხასიათი გამოვედით რაღაცა ამბიდან და რაღაცა და ნუ ერთ-ერთმა ჩვენმა ხელმძღვანელმა აი კიოტა ეს სიმღერა თუმცა გაგვისწორა ყველას რომ რაღაცა თან სწორ ვერია და არც ვიცოდი თურმე ეს სიმღერა ნუ ესეთი რაღაც უ მეგონა ფანოღური ხალხური რაღაცა ანუ ქსოვრელი და მეთქი ქსოვრელების არის რა და თურმე არის ბატონი ვაჟა აზარაშვილის ადამიანი რომელიც არის ლეგენდა და რომელიც არის კი ვაჟა აზარაშვილის სიმღერა გახლავთ ქსოვრელები და ელდარ შოშიდაშვილის ხო და ნუ მივდაგეთ მოგდი იქიდანვე დავრეკეთ ეხა დრო არა გვაქვს იმენზე ჩავალ თუ არა უნდა ჩავწეროთ და შეთეს ხო ერთ-ერთი უნიჭიერესი არანჟირებებში ვთხოვეთ რომ აი ესე იგი ქსოვრელები გვინდა აი ულტრა თანამედროვე ანუ მაშინ არისო 4D მაგრამ ანუ 3D ახალი შემოსული იყო და მოვთხოვეთ 4D ეგრევე ნუ 4D-ში უნდა გააკეთო და რა თქმა უნდა ჩამოვიდ დაგვახვედრა ფონოგრამა, ნუ ეს ფანტასტიკური რო ფაქტიურად აი მეორე განყოფილება რო ბოლომდე მიყავს, ხო იცი, რაღაც პირველი რო კულტურული სიმღერები რო წავა რაღაცა და რომ მიდის გადაგაჭაზე. და მეორე აი რომ მიდის ეგეთი და ო ვაჟასთან მივედით აზარაშვილთან და ნუ ერთი რაც გითხარ რომ უბრალოდ ეს არის ქსოვრელებს დაულწერო და რაღაც გვინდოდა რომ მეგობრები მღერიან თქო ქსოვრელები არ გვეხსენებინა, მაგრამ ნუ ქსოვრელები ახსენეთ და იმღერეთო დაგულოცა და ნუ იმის მერე გავთავხედი და ვაჟას კონცერტზეც ეს სიმღერა იმდენად მოეწონა ბატონ ვაჟას რო შევასრულე ასე რომ ნუ ერთ-ერთი ისეთი არის რაღაცა გამორჩეულია და ძალიან მიყვარს ძალიან კარგი ისტორია აქვს თან ხო ძალიან ისეთი კარგი და არა ერთი სიმღერა მაქვს თოთრო თეატრის კვარტეტთან ერთად ჩაწერილი ბევრი საინტერესო მათ შორის რატო არის ჩვენთან ეს ამბავი თბილისობასთან დაკავშირებული სიმღერები და ნუ ესეთ ბევრი რამე გვაკავშირებს მოკლედ ახლა და ძალიან ცუდი რომ ჩვენთან არ არის ეს სიმღერები კარტოტეკას გავამრავლებ თუ რაღაც რამოდენიმე დღეში ახლა დღეს გადავხედავთ რომ მორჩება ჩვენი გადაცემა რა არ არის აჰა შესაბამისად ანუ მაქსიმუმ ამას დაჭირდეს 22 სექტემბრის 18 საათი უკვე ახლა ყველა ფერი იქნება და მოდი ესე გავუშვათ მე. კი ბატონო.
მოსულა. ივა, მოკლედ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რითაც ჩვენ შენ შეგაწუხეთ, ეს არის სიმღერა, რომელიც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ უკვე დიდი ხანია შექმნილია. სიმღერა, რომელიც თელს ინტერნეტ სივრცეს უყარს და თელმა ინტერნეტ სივრცემ დაიფხრო. ეს არის კეთი გაბისიანის სიმღერა. ხათუნა ხოფერიას ტექსტზე. ქაბატონი ხათუნას ტექსტზე და ყველაზე მთავარი ჩვენთან ეს სიმღერა არ იყო. და ამ სიმღერის პრემიერა გვაქვს დღეს. რომელიც ანუ პირველად გაჟღერდა გადაცემა პროფილში. კი. დიდი ხნის წინ იყო, ალბათ 2011 წელს იყო ნამდვილად და ესეთი ჩემთვის ერთ-ერთი აი ძალიან ესეთ თბილი სიმღერა არის. კარგი სამღერის სიმღერა არის, რომელსაც უბრალოდ იცი რა. მოდი ესე ვთქვათ, რომ სიმღერა არის ხასიათით. ნუ თუ ხასიათზე არ ხარ, რა მაგარი მომღერალი ძარ უნდა იყოს, როგორც არ მომღერო ამიტომ. აგა ხასიათს თუ ჩადებ და ნუ სმენაც ხელს გიწყობ, თვლი რომ სიმღერა არის შემდგარი და ნუ ერთ-ერთი სახასიათო სიმღერა არის, რომელსაც უნდა მიუძღვნა გამთბარი გული, სიყვარულით სავსე გული და ნუ თვითონ სიმღერასაც ესე ქვია, რომ გულით მინატრი ხარო, ანუ რაღაცა გულწრფელ სიყვარულზეა, სიყვარულზე, რომელიც არის მარადისობა, სიყვარული, რომელიც გიქმნის დღის განწყობას, გიქმნის ღამის პოზიტივს და ზოგადად ცხოვრებას გილამაზებს ყოველი წუთით, წამით და დღეებით. ასე რომ სხვათაშორის ეს სიმღერა აღმოაჩინა ჩემმა ახლად შეძენილმა მეგობარმა, რომელსაც გუშინ წინ ჰქონდა დაბადების დღე, რომელიც სულ რაღაც 2ჯერ თუ 3ჯერ მყავს ნანახი და მან აი ესე ლამაზად მის დაბადების დღეზე მითხრა, რომ ეს სიმღერა თუ გაქვთ თქვენო, მითხრა. ხო და ძალიან საინტერესო ამბავია, რომ ეს ანუ ხო, რაღაც არ ხო და ქალბატონ ნინო, რომელიც ახლა გვისმენს და მე ვუთხარი, რომ არა, სამწუხაროდ ეს სიმღერა არა გვაქვს მეთქი და აქედან, ნუ გეგმაში კი ინსპირაცია წამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატო ნინოს შორიდან მივესალმა. მადლობა უპირველეს ყოვლისა, რომ ესე იგი პატივი მაქვს, რომ მისმენს ქალბატონი ნინო. მადლობა იმისთვის, რომ ეს სიმღერა მოეწონა და ესე იგი მადლობა იმისთვის, რომ ზოგადად დღეს როა გაღმოჩნდი მისი ინსპირაციის წარო ყოფილ ვარ. გაჩერდი ახლა შენ. უყურე ამას. დავა გურული ძივა რა. არა, ლები გურული ვარ მე. არაფერი, გადავდივართ მადლიერებას მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონ ნინოსთან. ესე ქალბატონ ნინო, მადლობა თქვენ. ლაშა, არაფერ შუაში არ არის. კატ. კეთილი და პატიოსანი. ივა, სად ჩაიწერა ეს სიმღერა? ეს სიმღერა ჩაიწერა სტუდია უნივერსალში. დათო უგრეხელიძესთან. აგრეთვე ჩემი ძალიან ძალიან ახლო მეგობრის გიორგი მაისურაძის ბექები ადევს, რომელიც ხშირად მანებიურებდა ხოლმე, რომ აი სიმღერა მშრალი არ გამოსულიყო, ძალიან ცეთ კარგ და ლამაზ ბექებს ადევს და ისე ავსებდა და არანჟირების ავტორიც თუ არ ვწდები დათოა უგრეხელიძე. არ უნდა შემეშალოს, დათო უნდა იყოს წესით უგრეხელიძე არანჟირების ავტორიც, იმიტომ რომ ძირითადად მისი არანჟირებები არის ჩემ სიმღერებზე. კეთილი და პატიოსანი და ძალიან ძალიან დიდი ხნის წინ ჩაწერილი სიმღერა, როგორც ვიცი. Ну, ესეც არის ეგ დაახლოებით ალბათ 2009-2010 წელი, იმიტომ რომ ძირითადი პერიოდი, ანუ ან ჩემი რაღაცა მოღვაწეობა 2009-დან დაიწყო 2012 წლამდე. Ну, მე ისე გავთავხედი კიდევაც რაღაცა პატარა კლიპიც გადავიღე ქეთი გაბისიანის სიმღერაზე, ქეთი გაბისიანთან თეატრალურის ბიჭებთან ერთ რაღაც ქალაქს მიუძღვენით. მე რაღაც ჩემ დაბადების დღეს დავამთხვიებითომ ალბომის რაღაცა პრეზენტაცია და რაღაც მეგობრებისთვის ალბომის ჩავწერე რაღაც სიმბოლურა დაურიგე საჩო იმდა სიმღერა მომიგრავდა და 7 წელი გაჩუმდი. არა, სხვა მიმართულებით ეხლა მაშინ მღეროდი და ეხლა უბრალოდ ღიღინეთ? არა, ბღავი ვარ ეთერიდან, რომ რა გვეშველება ხალხო, ლა რი და იმინდა რომ ერთხელაც გადავიდე იმაზე, რომ რაღაცა keep smiling keep shining რაღაცა ცოტა ესე მინდა რომ გადავიდე და ეროვნულ ბანკს და მთავრობის ეკონომიკურ გუნდს მინდა ხოლმე. ეჯა ჩემი ხათრით მაინც გააკეთეთ რომ გადმოვიდე და ვინ ვაფშე არ გამოვალ საერთოდ არ გამოვალ ტელეეკრანებზე სხვა თემით. ხოლოდ და მხოლოდ ისევ გავაგზავნებ
ჩემ ძველ ამბებს სიმღერას. რავკნა ბატონო. პირობას და პირდაპირ ეთერში თქვენის ეთერინა. რავკნა მეტი ხო. კაი ჩე ბატონო, კაი. იმედია მიიღებენ ამ ამ ამ. მე მგონი ჯობია მიიღონ ქვეყანასაც ეშველება. კი ბატონო. გუმარჯოს. ივა, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. მადლობა მოწვევისთვის, ჩემო ლაშა, პირადად შენ, რა თქმა უნდა და წარმატებები მინდა გისურვო პირადად შენ ნამდვილად. კარგი გადაცემა, სულ პოზიტიური, სტუმრები ყავს, ძალიან მაგარი ადამიანები, დახუნძლული და რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ყველა ესეთი გადაცემა, რა თქმა უნდა ჩვენ რადიოს მომდა განსაკუთრებით, როდესაც ისე დროს არის, აი ტრაფიკი არის, აი გაჭიმული რა და ცოტა რაღაცა აი წამიერად, წუთიერად, რაღაც 1 საათით უნდა მოწვიოთ ყოფით რეალობას და გადავიყვანოთ რაღაც აი კარგ ლამა სამყაროში რაღაც იმ ისტორიებით, ხუმრობით, სიმღერებით და დღეს თუ ჩვენ ეს შევძელით და ერთი ადამიანი მაინც დღეს არის ბედნიერი და ყოფით რეალობას მოუწყვიტე თვლი რომ ეს ეთერი შემდგარია და ყველას გუმარჯოს. გუმარჯოს და ყოველდენ გურულები გუმარჯოს. გუმარჯოს, გუმარჯოს, ძალიან დიდი მადლობა იხარი იბედნიერი ჩემო ივა და ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან ფაქტიურად შეიძლება ითქვას კაცი ფეერვერკი იყო სტუმრად, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მას ასეთი თბილი, ესე იგი სტუმრობისთვის. ჩვენ კიდე გიტოვებთ ულამაზეს სიმღერას ჩემი ფიქრი.